Dilam mșvidobisak ideea vertical, olas moge să amlubit, isef da brundit, firda piretește, rogul stava anunse, da rogul stava brundit, stubreptan erte, da brundit, schrasati, da odsta, tramedit, utia, ugoi sa cartuloște, zalien mișnelo, unde s-a interesat sau barigoi, ce stubreptan erte, firda piretește, mi-o rămâne, vi se obrot film, zero, mi-i catahevis proces, iar trailer muamzate, sta ce ne-am asrat, cum unde șem octauazet, da turugura is ola peritage, mi-i vișe sa heba, filmi, da vin mirebs, monacile obas, stubreptan erte, vi se obreptam ola peritage. Americile sunt oarhome, probleme, vi se formit. Argena, amisa da, amisem knelebiskan, da, amartsvebs chris kargi forma, chven chemovitanet da momtsons es. Didgori davitsqebul mepe kartul meomarta tsego me mkholod gzavnili var mamachemis girlfriendi. Es is filmebi aramelits rejisoroma Nikolas Khomasulidzem gadaigo da is dges chven istomaria. Nikolas gamarjoba. Dilam shvidobisa. Dilam shvidobisa. Gamarjoba, gamarjoba, gamarjoba asove maqurobels didi matloba moqovistvis da kventan stumrad mosla qolvtsi zaram siamomebs. Chvens gvikhari qolvtsi tkveni maspinzloba mit upro rom aset zainteresu adamianebtan ertad mubzandebit kholme chventan stumrad batoni gogi turkiashvili unda tsarmogidginot romelits am filmshi ramdenadats vitsit David Sarajeshvilis rols sheasrulebs. Ai filmshi sheasrulebs Noe Jordani asrols, magram qolvshi man promos promos Sărădășiului tămășa arăt ce aulă brugat, Carlien Magari. Kibatona, modit vidret, cuvintan sau bărți David Zgăbdeț, ce-am smenuls, ce ucunat țarmăt gândă, gândă scopă am pola frisă, radio ertiț erdeli giză, ce gizvia ce bzândete, tavadve ihilot, țored, promo am filmis. Sistem gargoli gans robașe cu ecunastura pimzea sau bari, romis gadarebat, itreba, hom, rogucesetit, promobau, supemzet, kibatona, nica, mugesam, vigi de vertrel, altus rata sa interesa sa hans veli tromet cu enganda, am șim trovașit, nu aseta de mienze, pimis gadareba, mi-erunicit afecti, ma zrum, a homar copilat, coroi, mi-pimim, mi-e sa hebim, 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 Filmul Hatrului, arăpere, la mera de anasucicom. Iar o eptime, dacă ești uzan, Hatrului filmi, arăpere, se schimbă pirulim Hatrului filmi, surmetrajiene filmi, da. O eptime, ce am zis, desi pirulneba, Adamianobis, patriotismis, da, Meuglis, Magalitiari. Rogorișe, izlebă, unda, eu zic, Adamiani. Am zis, surmetrajiene, Duangarod, ce oare boli, otavis, cuernis, istoria zeta. Rogurt arsul zia, uzei se mă umovaz, e cola perze izruna, madame Mirma, ta visit schaura bismanzil zeta, schratul se uau roi stas, batno rezultatul cașulis, documentul filmul nahe, ultime zeta, imi se merem conda gangsterom, ce mi-au aldebule bismanzterom, rașe izlebu de gamme, câte binerom, ce mi-au ali, mă mihada, am desi adamianis, țina și da. Dar dit fansi mușau, așa am sabulod. Sami țeli mușau de scenarze, orete stertimet idan, lașe ca încă o dată meda, și am mai auzit pe uri masala, da mușau de scenarii, dresc cu ei, stasul lui Sahitaris,
რაც გარკვეული ცვლილებები ოლთ შედის ეხა ცეკვა პატარა ცვლილებების შევ, მაგრამ მთლიანობაში უკვე სცენარი მზად არის და პრომოს გადავიღეთ. Da, ეხა უკვე იწყება თანხის მოძიება, ბიუჯეტის მოძიების პროცესი, რომლის მიმდინარეობაც ეხა მიდის და აი შემდგომ ამაზე შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ დეტალურად და სადღაც სექტემბერ-ოქტომბერში უკვე გვეგმავთ რომ სრული ფილმის გადაღება დაიწყოთ უკვე. ნიკოლოზ, აი ყველა წაგვიკითხავს, ყველამ ვიცით რაღაც ექვთიმე თაღაიშვილის შესახებ, მაგრამ დარწმუნებული რომ ხელა შრომის მერე ამდენი ძიების შემდეგ რაღაცა ისეთებს აუცილებლად ნახავდით, წაიკითხავდით, რაც საზოგადოებისთვის შეიძლება არ იყოს მაინც და მაინც ისე ცნობილი. აი რას გაიხსენეთ თქვენი? არის ისეთი, რაც ყველაზე მეტად თქვა და გამახსოვრდა. თქვენი ძებნის დროს რომ აი უცბად გათქმევინათ რომ ოო ეს რა საინტერესო დეტალი ყოფილა და ეს უნდა. Да, ამაზე უნდა გამახვილო ყურადღება. ეს როდის მოხ როგორ მოხდა ის ჩვენ რო შევისწავლეთ ექვთიმეს ცხოვრება თან ისეთი რაღაც დაფარული არ არის იმიტომ რომ ბევრი წიგნია გამოცემული და ანუ თუ შენ სურვილი გაქვს შეგიძლია წაიკითხო და ბევრი ისეთ ისტორიას წააწყდები მაგრამ ჩემთვის ყველაზე მთავარი იყო ჩვენ ამ ინფორმაციების აკითხვის დამუშავების და შემდგომს უკვე სცენარიზო ჩვენი ინტერპრეტაციებითაც ბევრი რამ სცენა გავაკეთეთ იქ გაიხსნა ჩემთვის ეს პიროვნება ეს რომ დავალაგეთ ცხოვრებისეული მომენტი აი თან მიმდევრობა როდესაც დაალაგდა ფილმის აი საიდან ვიწყებთ და სად მომთავრებთ იქ სულ სხვა ადამიანი სულ სხვა როგორ ჩემთვის ბევრად ნაცნობი ადამიანი წარმოსული რომელიც უკვე გავიცანი აი აქ და არის იმიტომ გითხარით ჩვენ ვიცით ექვთიმე აი ზედაპირულად რომ შეხედო ექვთიმე არის რომ მოხუცი კაცი რომელიც პარიზში იყო ლეულში იყო აქ ეძებდა განსეძებდა არქეოლოგიით იყო დაკავებული ისტორიკოსი და შემდგომ უკვე ეს განძი ჩააბარეს რომელიც წაიღო და იქ ესე თხაყავდა რომელიც რძეს ასმევდა და ეს ძალიან მარტივად არის ჩემი აზრით მოწოდებული საზოგადოებისთვის უფრო ფართო საზოგადოებისთვის და ეს არის ადამიანი რომელიც მსგავსი არც ვიცი საქართველოს ისტორიას ყავდა თუ ეგეთი მტკიცე თავის გადაწყვეტილებებში დარწმუნებული და ზედმიწევნით იცოდა რასაც აკეთებდა, რატო აკეთებდა და როდის გამოადგებოდა ეს საქართველოს. რა, ის რო არ ყოფილიყო დღეს საქართველოს, აი იდენტიფიკაცია შეიძლება ვერც მოგიხდინა, საიდან მოდიხარ და სად უნდა წახვიდე. და თხაცყავდა ის თავის ფულსაც აკეთებდა, ძალიან ბევრს შრომობდა და რასაც შეულობდა თანხას, იგივე არქეოლოგიურ და სამუზეუმო ექსპონატებს ყიდულობდა პარიზში. თავისი აგენტურული ქსელი ყავდა ასე ვთქვათ საქართველოსში და იცოდა ვის ად უნდა დალაპარაკებოდა რომ თუ ვინმე გაყიდვა უნდა დახოლმე ამ უძირფასესი ნივთების და იგივე ქსელი შექმნა შემდგომ ევროპაში წარმოიდგინე როგორი მასშტაბის ადამიანი იყო რა ყველა უდიდეს პატივისცემას იმსახურებდა და ასე ვიყო ძალიან მაგარი მეუღლე და შეყვარებული. ისეთი მაგარი ისტორია აქვს მასთან ინოს სიყვარულის და ეს სიყვარულის ისტორიის ფონზე არის ეს მთელი სცენები უკვე დალაგებული და საკმაოდ კარგად წავიდა და ჩემთვის იყო რაც აღმოჩენა იყო ეს პირველ რიგში რომ მეც ესე მიდგომა მქონდა რომ აი მოხუცი ადამიანი რომელმაც ამდენი გაჭირვება გადაიტანა და ის გაჭირვება კი არ გადაიტანა იმას ეს გასიგრძე განებული ქონდა რისთვის აკეთებდა ამ ყველაფერს რა. უდიდესი მეომარია ჩემთვის პირველ რიგში, მეომარი ადამიანი. ექვთიმე თაღაშვილზე ვსაუბრობთ, მაგრამ ფილმში მის გარშემო ყველა ეს პერსონაჟი, ყველა გმირი, ვინც არის ყველა ძალიან ცნობილი და მნიშვნელოვანი პიროვნება საქართველოს ისტორიისთვის და აქედან გამომდინარე ძალიან საფრთხილო იქნებოდა ალბათ თითოეული მათგანის ყველა დეტალზე ფიქრი, სიტყვაზე, ქმედებაზე, მარტო ექვთიმეს სიტყვაზე, ექვთიმეს ქმედებაზე ხო ვერ აწყობდი ერთი ყველა გარშემო არ არიან ის ყველა ყველა გმირია მის გარშემო, ყველა ის ძალიან ცნობილი ადამიანი. ზერეთ პატონოლოგი რამ გამოიწვია როლის ცვლილება? ეს უნდა გითხრათ. ეს ყველაფერი ნიკას მოგითხრათ. ანუ როგორ მოხდა რომ ანუ ერთი პერსონაჟიდან მეორეში აღმოჩნდა ბატონი გოგი? თუმცა ორივე ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ რომ პრომო იყო და ხო, პრომოში იქ ისე იყო საჭირო. რეალურად სრულ მეტრაჟიან ფილმში ნოე ჯორდანია იქნებით. კი, კი, ჯორდანია. იყო საკმარისი ინფორმაციული მასალა ისტორიული როგორ აიქნებოდა, მაგრამ ისტორიული მასალა ხანდახან არშველის გმირის სახის შექმნას, იქ ხანდახან შენ ფანტაზიით იგიწევს რაღაცები დამატება, თუ ყველაფერი არიცი, ხო, აი მე ვგრძნობ უფრო მსახიობურ დეტალებს გეკითხებით, ხო, დეტალებს, როგორ მოძრაობს, როგორ აკეთებს, შეიძლება არიცოთ, შეიძლება ისტორია არ შემოგვინახა ეს ყველაფერი. თუ იყო ეს ყველაფერი გაწერილი, ყველაფერი დადებული და თქვენ მხოლოდ და მხოლოდ უნდა შეასრულოთ.
Citra, pirul rikshi mi-a salut. Mogi să mă salut. Hoda. Pirul rikshi, isrom, noi Jordania și să fie. Cunobe, iar zalen, mimo pantulia. Și ești după ce am rikshi, ca și cu Sandra Han istorie, ce da, frate. Sunt și nau de gobru figura, ca să gebia, rizgau. Da, uite, da, Dremde, bolom de șase au liliararida, Rad scolaze, ce mtui scolaze, mogone bebi ararse, da, opașit scoro. Opiti mogone bebi. Ho, ho. Dar ai să arzi, dar nu de bandros. Ho, odu și mtui, me vermovici, am și să hep. Da, es dalian mișunelovani, ich nebuda sahistuis. Rad scolaze. Ai opașit rogorii, opașit Jordania. S-a arătat, olvili, Tavroba, este tema, meu ce s-au unis, rog, dar le-am găsit cele buni, cohom, ugh, se ne va trebui să polonele biti, da, gata, hoci le bih, ne urem să opriom iz drugi, da, se șente. Beuri e gata istorie. Da, sunt o hartă, rog, ce înțe, aragua, care am țirit nu vei bibo, cum ați șesa, hai, rog, orice, vicit rom levin și rom, rom, nu, rom, vicit. Ebrei la gata, uite, ai tu rid mane biar bici. Ești gata informații, ești gata informații, ești gata informații. Sapi Kraus a atmagit, sa ce tu ai. Sapi Kraus, nu fantazis, fantazis, gazlebs. Da, este la țară. Așa lebas. Și gibe și guzne, uite, hot pe unec, tu mi-ai scris ce scrule. Da, cum o dani, albat pe urse picre, de ec, tu mi-ai tara ieșit, vizet se spilmia, vis, sunt da, ce scrule bine, ești roli. Idealul e ceva nigac, e tema gram. Da, pe urse picre, de Ectime, zalem, șulovani, i-o ce am tu istorogori, i-o nebași astrologa, pirul reci, mistrolsta, vini tamaševta, da, tan rogora este ectime scene, biaris, ahal gazdo bisat, da, ugue, ugue, asa ce ți roșe, da, iseti, unda opili orvai, ikitac, ce e vorba, moergo, Ardam zime buli coda, este tidit suleba, argamut suleba buli coda. Picrobdit, ce am de gomu coe, ce am tânăr tat, primul producător, lașa uniani, este se germaneli naciști, rusa stamă, film Shiro Melizalian, stapiri spire buli, ar se cutime standa, cartul can sta eze. Da, e ta dro, ai sunt pčelobdit, am de nimeni variante, vzeda, ce am iubit, srat. Sunt Ce am zis, Cargi detalii da, am făcut ideea mi-a zgarda, garda mi-a starom, ce-am tu izdalen, ce-i stavome, ba, ectime, da, ba, oni rezolvert manet, cargi gmiris gansa, hier, ba, gamu, da, real, gura, promo scena, ce se mohta, is aris lihauridan, lihauridan arida, ectime, lihauridan, oda, isis aseve, da, hot, el, zazemetia, ucue, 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 Și de visă să cartelo, da, italian, moharul iba, momeca sa șole, barom ceaverto, aia am ce-mi scadam cu ciuptanetat, da, rogoc Nicolas m-a mugaxenat, ho, altceva nici ce-mi se gagete, dar avit ce-mi se denericați, am tot asta, ara se usimit, om numes, ara li ce-mi tu se ptime, sahi, șekna e sa, am as racu, am as rolis, am as verut, o de pisit, im dorut, beuri. Beori roli mi tamashi ekhla ak mitumetes zaan beori sasholeba mkunda rats khoda sva rolebis tamash mara es chemtis roli ki ara res upro es upro diti gamoçeva etsi tai gamoçeva da pasukhis mgebloba ara marto chemi tavis mimart mteli chemi erisa da samshoblos tsinashe da eseti khvtis katsis ekranze katsotskhleba Chemtis ai titi pasuhis gebloba, titi bednireba, titi aftovaneba, magram ai martla pasuhis gebloba.
Ეჭვი არ გვეპარება ამაში. სახე იყოს დამაჭერებელი და აი არ ვიცი და აი ამ თუ ფილმი შედგა ფილმის ნახვის შემდეგ მინდა რომ ყველა ქართველმა ექტიმეობა ინატროს და ალბათ ასეც იქნება ჩვენი მხრიდან ჩვენ ყველაფერს შევეცდებით. ბატონო რაზე როგორი გინდათ რომ იყოს თქვენი ექტიმე, იმიტომ რომ ვიცი ბევრს წაიკითხავდით, ბევრს გაიგებდით მის შესახებ, აი რომელთვისებებზე, აი რაზე გინდათ განსაკუთრებულად გაამახვილოთ ყურადღება, რომ ეს ექტიმე იყოს ის ნამდვილი ექტიმე, ვისაც ვიცნობთ ჩვენ და ვიცით რომ მან აი არ ვიცი საქართველოსთვის რამდენი რამ გააკეთა. იცით რა შეესახმე ის არ რომ ქვირო ესეთი სუფთა და სპეტაკი ადამიანი იყო. იყო ჩემთვის აი ახლა კადრები ბევრი არ არის, ექტიმეს მე ბოლო კადრი მახსოვს რომ ჩამოვიდა, თვითვინავდა რომ ჩამოვიდა, რომ მივიდა იქ უნივერსიტეტში, პატარა მონაკვეთი არის როგორ დადის ეს კაცი, 83 წლის კაცი იყო, როგორ დადის აი ამ ჯოხი და აი სულ ცდილობ ხომ ასალით იმით ჩავწდე ამ ადამიანის სული, სულით გაუტეხელი იყო, როგორ სულით გაუტეხელი იყო, მაგრამ ცხოვრება ფაქტიურად რაც თავისი უშვენიერესი ცოლი გარდაეცვალა დარჩა მარტო, დარჩა ფაქტიურად ადამიანს რომელსაც საჭმელიც კი არ ჰქონდა და ერთი თხა ყავდა და იმით ირჩენდნენ თავს, ხო, სულით გაუტეხელი იყო და პასუხის მგებლობამ გადაარჩინა. პასუხის მგებლობამ რომ ამბობდა რომ არა მე არ უნდა მოუკვდე, მე უნდა დავაბრუნო ის რაც საქართველოსთან ჩამოვიღე და აი ეს თვისება სულით გაუტეხელი, სულით ძლიერი, აი ამას ვაქცევ ყველაზე ძალიან დიდ მნიშვნელობას, რომ ის რაც მაგან გააკეთა ეს არის არა მარტო განძი დააბრუნა, ის იყო დაიცვა მან, აი გაფრთხილება განძისა. გაფრთხილება განძის აი ადამიანმა, რომელმაც სულით არ გაწყდა და გაუფრთხილდა იმას, და ეს არის ჩემი გზავნილი მინდა იყოს მთელი ერის წინაშე, ყველა წინაშე, რომ მოდით ხალხო გაუფრთხილდეთ ჩვენს განძს, ჩვენს განძს, ერი მამული სარწმუნოება, ჩვენს ქართველობას, ჩვენს სულიერებას. დიდი მადლობა მადონელის ჩართვისთვის, უღმესი მადლობა. დიდი მადლობა. უღმესი მადლობა, წარმატებას გისურვებთ და გელით. წარმატებას უსურვებთ ჩვენს გულს. და საქართველოსში რომ ჩამობზადებით, დიდი სიამოვნებით დაგპატიჟებთ პირდაპირ ეთერში. ნებართვას ვიღებთ აქედანვე. დიდი მადლობა. უღმესი მადლობა. ბატონ რეზა ჩხიკოშოს ვესაუბრებოდით პირდაპირ ეთერში. დაგვრჩა სულ რაღაც 4 წუთი და რასაპირებთ ახლა, ანუ თუ ვთქვათ ფინანსები მოიძიეთ და ყველაფერი უკვე სექტემბრიდან ანუ უნდა დაიწყოს. ეს ერთია და ბარ მეორე შეკითხვას დაქვა ხედავსომ როის იმ წრიდან გამომდინარე, ყველაფერს მიუხედავად ამ დიდი ადამიანის ცხოვრებას ჰქონდა ძალიან ნაცრისფერი და ცოტა მძიმე წარმოსადგენი ფინალი. მე გულისხმობ მის დაკრძალვას ის, რომ 50 ადამიანი ძა არ იყო, მგონი მის გააცილა ეს უკანასკნელ გზაზე და მოდი აღარ მოგვეთხარ ეს ყველაფერი. ფილმის ფინალი როგორი იქნება? ასეთივე? მე ყველა კითხვაზე გიპასუხებ, უცებ იქიდან დავიწყებ რაც შეეხება ბატონი გოგის როლს და გამოყვები ნოე ჟორდანიას როლი იქნება და გამომდინარე იქიდან რომ მეც მაინტერესებდა ეს პიროვნება, ლევილში ვიყავი, იქ შევხვდით დავთვალიერთ ლევილი და არის ირენციცის შვილი და ქრისტინე ფაღავა ნოე ჟორდანიას შვილიშვილები, არაჩვეულებრივი ადამიანები, რომლებსაც საკმაოდ დიდი ინფორმაცია მომცეს და სცენარსაც გაეცნენ თავის კორექტირებებით და ამისთვის ვიყავი მე ჩასული და იქიდან გამომდინარე სცენარში მაგით რაღაც დეტალები კიდე შეიცვლება და რაც შეიძლება პრომოსთვის ან ჩემთვის აი დავით სარაჯიშვილი იქნებოდა იდეალური ბატონი გოგი, თუმცა ამ ეტაპზე შემდგომ კასტინგი ჩატარდება დავით სარაჯიშვილზე და ბატონი გოგი შეასრულებს ნოე ჟორდანიას როლს.
რაც შეეხება აი დამამახს ფინალურ მომენტს, ფინალში ეკუთიმე პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ მონაწილემ სახიობს, ანუ ბოლო ფინალს ვიტყოდი, რომელმაც მონაწილეობა მიიღეს რა. ილია ჭავჭავაძის როლი შეასრულა ნუგზარ ჩიქოვანმა, ნინო პალტარაცკაიას როლი შეასრულა არჩეულებმა ლიკა ციფურიამ, რომელიც არის ტიონის მოციქულთა სოლისტია და ლამაზად მოერგო ამ როლს, და შემდგომ უკვე ნინაზე კასტინგი ტარდება და იქ უკვე ყველას შეეძლება მონაწილეობის მიღება. თამუნა აფციაურმა მოახლის როლი შეასრულა, ანა შარვაძემ ბატონი გოგის მეუღლის ეკატერინე ფორაქიშვილის როლი, ილია პალტარაცკი ლაშა კანკავომ და ირაკლის ბარაშვილმა ბებაღის როლი. და რაც შეეხება ჩვენს ფინალს, ფინალი მთავრდება, როდესაც ექვთიმე ჩამოდის უკვე, საქართველოს ჩამოაქვს ეს განძი და ამით მთავრდება, ოღონ შემდგომ უკვე მისი გასვენების სცენაც იქნება. და ყველაზე მაგარი მომენტი იყო რა, შენ რომ აი რა გაიგეთ, ასე რა გაიგეთ სიახლე, როდესაც ის დაახლოებით 38-მა ადამიანმა გააცილა უკანასკნელ გზაზე და როდესაც უნივერსიტეტთან უნდა გაელოთ, ესე შეუთანხმდნენ, ორი ავტობუსით მიდიოდნენ, ერთში დასვენებულიყო ექვთიმე და ერთ მეორეში ეს ხალხი, რომ 30 წამით გაეჩერებინა მძღოლს უნივერსიტეტთან ეს ავტობუსი და მან 6 წუთით გააჩერა ეს ავტობუსი, ვითომ რაღაც მოუვიდა, იმიტომ ყველა თვალყურის დევნება ხდებოდა და ვითომ რაღაც გაუფუჭდა ამ ავტობუსს და შეფერხდა და 6 წუთი იყო. ანუ წარმოგიდგენიათ, ეს დეტალი იქნება თქვენ ფილმში, ეს აუცილებლად იქნება, ეს რო არ იყოს, ანუ ეს ფილმი და ემოცია ვერ დგება. და როდესაც მივიდნენ ვაკის სასაფლაოზე, აკაკი შანიძე გამოვიდა სიტყვით და ესეთი ვერსია იქ, ის ადამიანები, რომლებისთვისაც ექვთიმე ძალიან ძვირფასი იყო, შეკრებილები იყვნენ სხვადასხვა საფლავებზე, რადგან არ შეიძლებოდა რომ ისინი გამოჩენილიყვნენ. როდესაც აკაკი შანიძემ დაიწყო სიტყვით გამოსვლა ექვთიმეს შესახებ, ის ადამიანები ნელ-ნელა სხვადასხვა საფლავებიდან, სასაფლავებიდან მოგროვდნენ და დაახლოებით 1000 კაცი შემოიჭრა ექვთიმეს სასაფლავოზე და აი ესეთ ამვითარებს მიმართა, რომ კი თქვენ ახლა გახართ სხვადასხვა საფლავებზე, მაგრამ დღეს ექვთიმეს ვასაფლავებ და იქნება გქონდეთ თქვენ სურვილი რომ მოისმინოთ ჩვენ რას ვიტყვით. და ეს ხალხი, ეს ნელ-ნელა ფარულად, აი ეს მართლა ნამდვილი ქართველები და ადამიანები რომ შემოიკრიბნენ და მე ვისურვებდი რომ ბევრი ადამიანი იყოს ისეთი, რომელსაც საქართველოზე გული შეტკივა და ამ ეროვნულ პროექტს მხარი დაუჭირა. რა თქმა უნდა, ასე დეტალებს არ ამომეხომა, როგორც ეს მალე მეხომა, დიდი მადლობა რომ გაგვიხილე. წინასწარ წარმატებას მისურვებს რა. სერია ეს და ანუ მეც გავეცანე, ეს არ ვიცოდი ეს ინფორმაცია და ეს ფილმიდან გამომდინარე გულის ამ ფილმის მომენტებს. უზარმაზარი გმირობა იმ ხალხის. რა თქმა უნდა, ის უსხვადრეო, უსხვანერეო, იმიტომაც არის იყო ხალხში ეს, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისათვის. ჩვენ ცოტა გადავაცილეთ დროს, მაგრამ გვაპატიებენ იმედი გვაქვს, რადგანაც საინტერესო ამბავზე ლაპარაკობდით და ერთი ის განამჩენია, რომ გისურვოთ ყველაფერი ისე წარიმართოს პროექტის მიხედვით და არავით არის სხვა, ისეთი ყოფითი დეტალები შემაფერხებელი არ იყოს. მადლობა კიდევ. დიდი მადლობა. გემშვიდობებით, ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ.